Schoki, Ainto, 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 Parda Izeva, და დილამ შვიდობის ჩვენო ცვირფასო ტელემაყურებლებო, დავბრუნდით ისევ ეთერში, თეატრში ვართ, ალბათ მიხდებოდი კოტე. ვინ ხარ შენ, მოგვიყევი? მე ვარ მონადირე. მონადირე სადაც? ადრე ესეთი ვიყავი. ძალიან ბევრი პრინცი ყავს ჩემ პრინცესას, ასე რომ მონადირესთან საერთოდ არაპირებს საქმის დაჭერას. მე და ჩემი ლომი ვართ მოსული და გვაინტერესებს ვინ არის დღეს ჩვენი სტუმარი. ჩვენ სტუმარს ეხლავე გავაცნობთ ჩვენ მაყურებლებს. ძალიან საინტერესო გადაცემის ბოლო ნაწილი გველოდება. როგორც ხედავთ, ზღაპრული გარემოა ჩვენთან, ძალიან ბევრი წიგნით დაბრუნდით და რა თქმა უნდა, ამ წიგნების ავტორთან ერთად კოტე იანტველიძეა დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი, დილან შვიდობის. ხო, შენი სეხნია. პირველ რიგში დიდი მადლობა, რომ ჩვენთან მოხვედით სტუმრად. ეს არის ადამიანი, რომელმაც შექმნა ის წიგნები, რომელსაც ახლა ჩვენი მაყურებელი ხედავს და გადაცემის მანძილზე კიდევ უფრო დეტალურად დავათვალიერებთ. ისე გავერთეთ, რომ არ პირდაპირ არ ვიცოდით როგორ გაგვეგრძელებინა, მაგრამ ძალიან ბევრი შეკითხვა გვაქვს თქვენთან. პირველ რიგში საინტერესოა, როგორ გაჩნდა თქვენ ცხოვრებაში საბავშვო წიგნები და როგორ გადაწყვიტეთ, რომ სწორედ ამ მიმართულებით უნდა გემუშავათ. იცით რა არის, ასპირანტურაში სწავლისას მუშაობდი სახელმწიფო ხელოვნების შედგენის მეთოდებზე და სახელმწიფოებიდან ბოლოს გადავინაცვლე საავტორო წიგნებზე და ეს მეთოდები და ხერხები ბოლოს დაიხვეწა შეიძლება ესეთი ხალხალი ნათქვამია, მაგრამ უბრალოდ ფორმა სხვა გამომნახე. სახელმწიფოებების ნაცვლად ანუ მოგიხსენებათ, აქ ფურცლების გარდა კიდე არის დიდი არქივანი ტექნოლოგიურად და მოძრავი ჩანართები, თქვათ აი CD მოყვა, რაღაც უკვე ფარდა, სინათლის გამოყენება, ეფექტები. ხო, აი ამ თეატრს მაგალითად თან ყველაფერი მოყვება, ბილეთები, აფიშა და ბავშვებისთვის ამ კიდე უფრო საინტერესო. აი პოლიგრაფიული ეფექტების წყალობით უფრო განმრავალფეროვნდა ეს ხერხები და მეთოდები, რა თქმა უნდა, და აქედან გამომდინარე კომბინაციებიც უფრო გაიზარდა იდეების დიაპაზონის და ასე შემდეგ. დღეს ისეთი წიგნებია ჩვენთან სტუდიაში, მთელი საეთერო ყველა ადამიანი ვინც ტელევიზიაშია დიდი ინტერესით ათვალიერებდა, მაგრამ საინტერესოა პირველი წიგნი. ეს არის სარკე, რომელიც გეუბნება ვინ არის ყველაზე ლამაზი. და რას გეუბნება? ჩაიხედება ვინ არის ყველაზე ლამაზი. ეს ის სარკე არ არის, შენ შეგეშალა, იმიტომ რომ კაცი ადამიანია ეს კაცი. ლამაზისეულია ყველაზე ლამაზიო გეუბნება. პირველი წიგნი გავიხსენოთ. პირველი წიგნი იყო კომპლე და საათი. ანუ რადგან პირველი იყო ძალიან ვიჩქარი და თან მაშინ ქაღალდის ინჟინერიას კარგად ვარფლობდი და ცოტა ჩემი აზრით მაინც დავაკელი ეფექტები, რომელიც ყובה ამბავს და ეს ამბავი ძალიან გავს საათის მუშაობის პრინციპს და ამ ბოლოსეულები რომ საათის მუშაობს ამბავს, ნუ კომპლექსს ზღაპარი გადაკეთებულია მეთოდოლოგიურად ისე რომ საათის მუშაობის პრინციპს ხსნის. შემდეგ დავიწყეთ აი ეს მოძრავ ჩანართებიანი. ანუ ესეთი იყო ის საწყისი ვერსია, როგორიც ეხლა გვაქვს, თუ ეს მერე კიდე თავიდან იყო დადაბეჭდა. თქვათ აგერ არის საწყისი ვერსია. ხო, სამუშაონი მუშები წყვაქვს, ხო? ეს თქვათ ეს არის ორიანი ციფრების წიგნი არის. აი უკვე საბოლოო ვერსია მათხოვეთ მე და ვაჭრო. ვერსია უკვე აი ესეთი გამოვიდა. ხო. და ერთად დავთვალოთ, მოდით. დავიწყო? ესე იგი თქვენ გაქვთ სამუშაო ვერსია, ანუ მონახაზი ერთგვარი და ჩვენი არის უკვე მოვალ მაშინ თქვენ. კი, აა, მე ხორ გადმოვიდა. არა, მე მოვალ თვითონ და ერთად დავიწყოთ ჩვენი პატარა მოყურებლებისთვის. აი ფორმატით შეიცვალა. ხო, სწორედ მიჭირავს თუ არა? აი, ეს. შემდეგ უკვე ეს ორიანი გაკეთდა. ესეთი. ორი როგორ უნდა გავაკეთო? აჰა. აი, აქედან. აი, ესე. აი, მარტივად. აი, ესე. და ლექსი ჩნება უკვე შემდეგ ორიანში. აჰა. ორი ხვი მეგობრულად ერთად ცხოვრობს მაკლანთაზე, ერთი უკრავს სალამურზე, მეორე კი დაირაზე და ორიანიც ისწავლეს ჩვენმა. აი სამიანი შეიცვალა, სამიანი ასეთი იყო, მაგრამ შემდეგ მან გადაკეთა. მუშაობის პროცესში რაღაც ფანარი მოუჩიქრა და სამი გვაქვს ესეთი. ახაც ლექსი შესაბამისი. ოთხიანი დარჩა, როგორიც იყო ესეთი. აჰა, გვერდზევწევთ. აჰა. ხუთიანიც. ხუთიანიც ისეთივე როგორიც თქვენთან. ექვსიანი შეიცვალა. უი მოკეცილა. ექვსიანი შეიცვალა. ექვსიანი აი ესე ამის. ხო, აქ როგორც იქ წავიდა, ხო, ამ დადეს გადავიდა, აღარ მოხსოდა სამიანზე. შვიდიანზე აი ეს უნდა ჩამოწიოთ და ფრთები გამოსდეს შვიდიანზე. ნიფრინავ შვიდიანი. შვილი მომინდა ხა ამ ციგნის გამ. განსაკუთრებულად კი ბავშვები. კი და იმიტომ რომ ფანერეთ მე მგონი არ გამომივიდა. ანუ უფრო კომფორტულად ვიდრე დიდებთან, ჩემ ხელებთან, ან ნებისმიერ ასაკთან ბავშვებთან, უფრო კომფორტულად, იმიტომ რომ აი მათთან ურთიერთობა მარტივია, იმიტომ რომ წარმოუდგენიათ ნებისმიერ ამაზე საუბარი, ნებისმიერი ფანტაზია, ნებისმიერი ზღაპარი, ანუ როგორც რეალურზე ისე ლაპარაკობენ.
აქედან გამიერ არანაირი შენ იდეა არ უკითხდა, არ გაუწევია. ითვალისწინებ ბავშვები ზრდას რა თქმა უნდა რაღაც მომენტებში. კი, აი ამაკეთს ჯერ ვაჩვენებ ხოლმე ბავშვებს. თქვათ აი სკოლაში მივალან საბავშვო ბაღში, ან შენ დიშვიდან ძმიშვილებს ვანახებ და შემდეგ მათ რეაქციებს ვითვალისწინებ და განსაკუთრებით უცხოები არიან ხოლმე კიდევ უფრო გულწრფელები, იმიტომ რომ როარიციან რატო ეკითხები, უფრო გეუნებიან, რომ პირდაპირ და შესაბამისად იყენენ. და შეცდომებს ასაც ქვია ვაგროვებ, იმიტომ რომ აი მართლა შემდეგ წიგში გაითვალისწინოთ. საბავშვო ბაღი ახსენეთ და როგორც ვთქვით, ორი სურვილი გაქვთ, დიდი რომ დედაენა გააკეთოთ ესეთი სახით და მეორე საბავშვო ბაღი, ხო? სწორედ ის. კი, აი დედაენაზე იცით რატომ აი სადაც თავდება ძალდატანება და ვაგებულება, იქ იწყება ხალისის სწავლა და ინტერესი და რა ვიცი, განათლება, ხო? აი რაც შეეხება ამას, ეს არის დიდოსტატის მარჯვენა და აგერ ჯიბეში მოყვება საჩუქარი და აქედან იწყება აი ეს ის რომელიც მე ხო ესეთი არის იყინება რა რომელსაც აწყობენ თავისი ხელით უკვე იყო უცხოური თქო ეიფელის კოშკი კოლექციონერ ქართული არსებობდა ამ დაგვარი და ამიტომ მინდოდა რომ ქართული წყופיლიყო და რადგან სწორედ ეს ნაწარმოები რადგან თემატური იყო ამიტომ მე ვფიქრობ დიდებისთვისაც ძალიან საინტერესოა და არა მარტო ბავშვებისთვის. არა, ეს იყიდება ციგნის მოყვება ჯიბეში და აი ესეთი აი ესეთი თავის ინსტრუქციაც აქვს. აუ ბავშვებში მქონდა დაახლოებით ესე, მაგრამ სად იყო ჩემ ბავშვობაში ესეთი? არც ერთი არ მინდა რომ დაგვრჩეს და გამო. მაგრამ ესე დაახლოებით ესეთი რაღაცები მახსოვს. თვითონ პროცესი არის საკმაოდ რთული, იმიტომ რომ ხო, თქვენ განაგრძეთ და მე თან დავაწყოთ. ეს ამდაგვარი შავი მაკეტი, ესეთი მაკეტი კეთდება. ეს რომელი ციგნიდან არის? ეს არის გიორგი საკაძე, რომელიც ახლა კეთდება. ან პროცესშია. უი, რა კარგია. დაახლოებით 8-9 თვე უნდა ერთი წიგნის დასრულებას, იმიტომ რომ თქვა, ვიდრე ცალი ტექსტიდან რაღაც კონცეფცია შედგება და შემდეგ უკვე სცენები რა ამოძრავდეს, ის განისაზღვრება, მე სცენების ამოძრავება, მე ნახატების დასმა ამ სცენებს, ისე რომ ნახატი ან არ მოიკეთოს, ან აი ამას რომ დაეთხოს, ხო? საკმაოდ რთული სამუშაოა. და რა თქმა უნდა, ამიტომ ქვია ამდენობის ქაღალდის ინჟინერი არა ზუსტად. და ახლა კი ქაღალდის ინჟინერი. თქვენ საქართველოში ერთადერთი ხართ, ხო? თუ არიან კიდე? არ ვიცი, მე არ ვიცი სხვა, ყოველ შემთხვევაში შეიძლება არ ვიცი, არის. აუ ძალიან კარგი. გონი არა. აი აქაც ესე გადმოდის. აი რა ის ნიშნავს უფრო ზუსტად რომ ავუხსნათ? აი ან ხო არის ორიგამი, ორიგამი რო კეთდება, იმის დაკეცვა აღარ შეიძლება და ეს ამოდის დაკეცილი ქაღალდიდან, ეს არის უფრო კირგან შეძახიან, ანუ უფრო რთულია იბრუნებს პირველ დელფორმას და შემდეგ ისევ. არაფრიდან ამოდის, შეიძლება რაღაც 3-4-5 სართულიანი ფენა ამოვიდეს რაღაც. მიუხედავად იმისა, რომ ორიგამი საკმაოდ რთულია, იმიტომ რომ ძალიან დიდ შრომის მოყარეობას მოითხოვს და ისეთი შრომატევადი პროცესი აქ კიდევ უფრო დიდი სირთულე. აი ამხელა მექანიზმს უჭირავს რეალურად აი ნახეთ რამხელა სისქე. ხო, ეს ყველაფერი უნდა დაიკეთოს და მაინც რეალურად მიაქვს აი ამხელა ადგილი წიგნში. ვერცი ფიქრებ თითქოს რომ რაღაც არის ამ ორ ფურცელ შორის. წარმატებას რაც შეეხება ამბანი გამოვიდა მრავალენაზე, ფრანკფურტის ინგლისურად და თორცდები რუმინულ ენაზე. კი, დიახ, აი ეს არის წერის სასწავლებლა და ასობგერების. ანუ იდენტიფიცირება არის ორგვარი. ერთი ის რომ თვითონ ასობგერი აი მთხოვა იმ გამოსახულებას რომ ის სახელით იწყება ამ ასობგერაზე. მეორე მხრივ აი ნახეთ ამ კალამს შობელს უჭირავს ხოლმე ბავშვის ხელი რომ სწორად მიეყოლებინა მოხაზულობაზე კი ან ხელის მოტორიკას ვაჯიშებს აქ ჩასვავს თქვათ აი რომ რა ვიცი აი აზე თქვათ და ეს კალაპოტი თვითონ ეს ღარი საშუალებას არ აძლევს რომ შეცნობით შემოხაზოს ზუსტად იმეორებს ინფორმაციას აგერ არის თვითონ ისრებით საიდან უნდა დაიწყოს შემოხაზო რომ თქვათ ასობგერი შემოხაზვის ტექნიკა სწორად ისწავლოს ეს ყველაფერი მე შეიძლება აქაც მოსაშლელიც მოყოლა. აჰა, მარტივად. ანუ მრავალშვილიან ოჯახებში თავისუფლად შეიძლება ყველა შვილმა ამ ციგნზე. და თავისუფლად შეგვიძლია შვილი აუშვა, მიუშვა ციგთან და ხატოს და ისწავლის წერაკითხვას. ისწავლის საათთან, ხელში მიჭირავს კომბლე და საათი. რომლის მიხედვით, რომლის დახმარებითაც საათი ცნობა სწავლობს. პირველი იყო აღნიშნა ჩვენმა სტუმარმა. კი. აქ არის ამბავი, კომბლეს ღაპარი გადაკეთებულია იმდაგვარად, რომ ახსნა საათის მუშაობის პრინციპი. ну комплекс хоробс миндорში რაღაც კონძულზე სადაც რომლის გარშემოწირულობაც არის 60 ნაბიჯი და შემდეგ ცხრები ყავს და ამ ცხრებს განალაგებს თანაბარ ადგილებს და დააქვს სახელებს 1-2-3 და და სამბოვი გრძელდება შემდეგ და ბოლოში არის და მე მგონი კომპლექს საათის ცნობა და ბავშვებს ასწავლის ახლა სამოდიერ ნუ რაღაც სავარჯიშო საათი ხო დავაყენებთ აი სავარჯიშო მაგალითად ჩვენ რომელი საათი არგონავტებზეც დააყენე მე ჩვენი ეს არის არგონავტები 6 წუთი აკლია 10 რომლებიც აი რომელიც უკვე
დღე-დღეზე უკვე ჩამოვა და ესეთი გემი იშლება აქაც. და მოგზაურობას იწყებს. კი, და მოგზაურობას იწყებს და მეორე ვითარდება უკვე ამბავი და ესეთი ამდგორი კონსტრუქციები არის. ეხლა შემდეგზე გვაქვს კიდე უფრო ანუ საჩუქრის ტრადიცია დავნერგეცავით ყველა წიგნისთვის და ერეკლე მეფე გამზადდა და დამაგვიანდა ამის იდეა და ერეკლე მეფე შეიძლება რომ კიდე ერთხელ გავშალო ერეკლე მეფის ხმლის ზუსტი ასლი მოყვება საჩუქრად. ესე იგი უკვე გავიგეთ რომ გზაშია ერეკლე მეფის შესახებ წიგნი, არგონავტები და კიდე ერთი თქვით მე მგონი ხო რომელიღაც თავ მეფეც კითხება. გასაგებია. ანუ რამდენი ხანი უნდა დახვითოს თუ ერთი ვათვე უნდა? ეგ უნდა მეთქვა. ანუ ესენი რეალურად ცოტა დააგვიანებს, იმიტომ რომ როცა გამზადდება მაკეტი და მზად არის დასაბეჭდად, შემდეგ კიდე 3-4 თვე უნდა რომ თარომდე მივიდეს, ამიტომ ეხლა რეალურად არის სერიის 4 წიგნი, მაგრამ 6 არის შეიძლება ითქვას გზაში, იმიტომ რომ ზოგი რა პროცესია, ზოგი რა პროცესია. და ფასები თქვა, რომ არ არის მაინდამაინც ზვირი, ხო? ხელმისაწვდომია ყველა ბავშვი. კი, აი ეს სერიის წიგნები. თქვათ ეს აი ვახტანგ გორგასალის, ესენი ღირს 29 ლარი. ამას მოყვება CD ვახტანგ გორგასალს. აჰა. სათამაშო არის ეს CD მოყვება და რა ხდება ამ CD-ზე რა არის? ესე იგი, ამ CD-ზე არის ესეთი თამაში. მეფე გიბარებს და გეუბნება, რომ აი ჯარი შემოესია, მოკლედ და შენ გავალებს საიდუმლო მისიას, რომ წახვიდე და თელი ქვეყნის მასშტაბით შეაგროვო ჯარი. ოღონდ სადაც მიდიხარ იმ ციხესიმაგრეში გეკითხებიან კითხვებს ამ წიგნიდან, თუ პასუხი ვერ გაეცი, ჯარს არ გატანენ, არ გენდობიან, თუ პასუხი გაეცი. და მისიას შესაბამისად ვერ ასრულებს. და ასე დამგვარად ამ ხალის ხალის თიმიტორო. წიგნიდან არის ალბათ შეკითხვები, ხო? ანუ სანამ არ წაიკითხავ თამაში არ შეიძლება. კი, კი, და აი ბუნებრივი მოტივაცია აქვს ბავშვს, რომ წიგნი წაიკითხოს და პასუხები გასცეს, რომ მე ჯარს თუ შეაგროვებს, თამაშის ბოლოს ამ ბავშვს, ვინც ეს დავალება შეასრულა, კარგად ეძლევა სიგელი. ვახტანგ მეფის თავარსალის სიგელი ეძლევა, რომელსაც ამობეშდავს ავტომატურად პრინტერზე და გრაგნილი არის და სავის სახელი გვარ შეიყვანს და მოკლედ ფანტასტიკური. აი, იცით რა ვსვამ. ვიდი უნდა გავაჩინო, გამორიცხულია სა. მე მგონი შენ თვითონაც რო არის თამაში, არ არის პრობლემა. მეთოდოლოგიურად აი, კი მეც ძალიან გავერთე ხა აქ თამაში და. იცი რამე და გითხრათ აი, თავარი პრობლემა რაც არდა ხა ვილაპარაკოთ კომენსკიზე თუ პიაჟეზე თუ მაკარენკოზე და ვიცი. თავარი ამოცანა მაინც არის ბავშვის დაინტერესება. ეს კვალიფიკაციას ვერ მიცეს, მაგრამ თავარი მიზანია შემეცნება. შეაყარებს წიგნებს და შემდეგ უკვე გადავა ამ წიგნებიდან სხვა წიგნებზე და ასე შემდეგ. ეს არის თავარი არის შემეცნების ახალისო ფორმა არა. პირველი შტაბი წლებმა მიცეს რაღაც ისეთი კარგი. და თქვენი ოცნება, როგორც ვთქვი, დედაენის გაკეთება საბავშვო ბაღის ამდაგორი ტექნიკით. საბავშვო ბაღის დაასრულება. რამდენად შორეულია ეს ორივე გეგმა? საბავშვო ბაღი გონი ძალიან შორეული და ძალიან ბევრი რაღაც უნდა. მე ვფიქრობ ერთ ოთახში ეს ყველა წიგნი რო დააწყოთ, უკვე ისეთი ბაღი იქნება, როგორიც არსად არ არის, თვითონ მიხედავენ ბავშვები საკუთარ თავს, იმიტომ რომ დიდებს გვიჭირს რომ მოვწყდეთ ამ ყველაფერს. მშობლები ხო არ? აი, ეს აწელია ყველა საკითხის და მართლაც როგორც შეიძლება მიყვარს ხოლმე მაღაზიებში დგომა და თვალირება როგორ ყიდულობენ, ან როცა უცხო გონივა რა, ან ვინ ყიდულობს, როგორ ყიდულობენ, რა რეაქცია აქვს რაღაც და როგორც ეს დიდები დადგებიან ხოლმე და ფურცლავენ და ფურცლავენ. ამიტომ ასე რომ მე მაგრამ ადაპტირებული კი ქვია, მაგრამ ყველაფერს ის არის ნამდვილად რეალურად. ყველაზე რთულია, როცა იწყებთ ხოლმე ახალ წიგნზე მუშაობას, აი ამ მოხაზულობის გარდა რა არის? რა არის და ანუ ვითვალისწინებ იმას, რომ აქცენტი არ გავაკეთო შეცდომით რამეზე. აქცენტები იყოს გაკეთებული, თქვათ, აი რა სცენა ამოძრავდეს. ესეთი სცენა არ გამომეპაროს, რომ ის ამოძრავებაც უფრო მნიშვნელოვანი არის და აი ამის დათვალისწინება. რა თავარი აზრია, რომელიც უნდა მივიდეს მკითხველამდე? ესეც არის ახალი წიგნი, ჯერ სასიგნალოა. აი ნახეთ. კოტა, შენ მოგეწონება განსაკუთრებით. კი, მე ვატარე უკვე ეს მანქანა. და მანქანის სიცილი შემდეგ უკვე სხვადასხვა მანქანას სიცილის. არ გეგონოთ, რომ ერთი მანქანის ამ შემთხვევაში ხართ სატვირთო მანქანის ძღოლი, უცბად ავტობუსის ძღოლი გახდება და ტრანსპორტის სახეობასაც თან იცვლის. აჰა, ეს მშენებლობაზე მიდის. ესეც არის. ყველას აწერია რაც თავარია. ეს სატვირთოა, სატვირთო მანქანით ტვირთი დამაქვს. ეს მოტოციკლია, ნინო კვანტრიშვილი. შემოგვიერთდა. მოტოციკლით თულგზებზეც დავდივარ. და პირველი მე მგონი გამოვწოვე რომელიღაც. არა, ეს სპორტული მანქანა, სპორტული მანქანით სწრაფად დავქრი. ფანტასტიკურია, მე მგონი ყველა სახის ტრანსპორტს იცნობს ბავშვი, ან და რაც თავარია ერთობა. და არც ერთზე გული არ წყდება, რომ მაგალითად სპორტული მანქანა ყავს და ავტობუსი არა. და ასე შემდეგ. ან თავი რაღაც
სფერო, გარკვეული სფერო შეუყვარდეს ან შემოესწავლოს რაღაც და მე როგორც ბავშვი თვითონ იცი თუ ერთი დაინტერესდა, გაკეთებულია საქმის 80% თაორია და რაღაც ისადემ ინტერესი გაუჩნდეს და მორჩა უკვე. ძალიან დიდი მადლობა თქვენ პირველ რიგში იმისთვის, რომ ჩვენთან სტუმრად იყავით და ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ და ამიტომ გვიწევს დამშვიდობება დროში ვიწერებით. ძალიან არ გვინდა. და ძალიან დიდი მადლობა თქვენ იმისთვის, რომ ესეთ რაღაცას აკეთებთ, ინტერესს უგვიწევთ ბავშვებს და მეორე უკვე ისინი იყარებენ ციგნებს და სხვა გზა აღარ რჩებათ იმის გარდა, რომ იკითხონ. უნდა დაგემშვიდოთ. წარმატებებს გისურვებთ რაც თავარია საბავშვო ბაღის შექმნას. დედა იმის და კიდე გაგეგზელებთ ეს ჩვენი კარგი. დიდი მადლობა, მადლობა. ჩვენ აუცილებლად დავაკვირდებით მომდევნო წიგნებს, რომელიც გამოვა. იმედი გვაქვს, რომ ჩვენი სტუმარი იქნებით აუცილებლად, იმიტომ რომ გარდა იმისა, რომ ესეთი წიგნები მოგვიტანეთ, ძალიან საინტერესო საუბარი გქონდა. ვემშვიდობებით ჩვენ მაყურებელს, როგორც ყოველთვის დღესაც წარმატებულ დღეს გისურვებთ და რა თქმა უნდა დიდებმაც, პატარებმაც იკითხეთ წიგნები. ჩვენ უკვე ვის ნახევარზე შემოგიერთდებით და 2 საათ ნახევრის განმავლობაში ისევ ვიზრუნებთ თქვენს კარგ განწყობას.